არის ლიონის სასამართლო შენობა, ტრიბუნალი. თავისებურად ნამდვილად ლამაზია. იონური სვეტებით ბერძნული არქიტექტურის მოტივებია. რაც მომწონს, მომწონს სასამართლო შენობის მიღმამ თქვენ უყურებთ, აი ესეთი სიმბოლისტური ქანდაკება არის. სიმბოლისტური არა, უფრო რეალისტური, მაგრამ მისი დატვირთვა, აზრი და ალბათ მოტივი აი ამ ყველაფრის გაკეთების არის ის, რომ მამაკაც უკავია ხელში საკუთარი თავი და საკუთარი სხეული მიაქვს. რატომ და საკუთარი სინდისი მიაქვს, საკუთარი მორალი მიაქვს და საკუთარ ღირსებას ზიდავს. ძალიან სიმბოლურია სასამართლო შენობის წინ აი ამ ყველაფრის ნახვა. ძალიან სიღრმისეულად აქ გადაწყვეტილი თვითონ მოქანდაკეს.